ქიტაიების ოჯახი ერთ-ერთი აი მექვსიდან, რომელთაც უმძიმეს საცხოვრებელ პირობებში უწევთ ცხოვრება. შენობას აწვიმს, კარ-ფანჯრები ჩამტრეულია, ჭერი ჩამონგრეული, იატაკი კი დამბალი. როდესაც წვიმს ისევე როგორც გარეთ, შიგნითაც ეგრევე წვიმს. ძალიან ცუდი მდგომარეობაა, ყველგან ნესტს აქვს აღებული და პრაქტიკულად კედლებიდან შპარლერი და ყველაფერი ცვივა. დევნილებმა შენობის რეაბილიტაციის დაწყების მოთხოვნით კოლექტიური განცხადებით ტოლთა სამინისტროს რამდენჯერმე მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. ბოლო განცხადება კი უწყებაში 12 ნოემბერს შეიტანეს. რას ვითხოვ და გვაწვის გვათავს და გადაგვიხურეთ, გაგვირემონტეთ და დაგვიკანონეთ უთხარი. ჩვენ 6 ოჯახი ვართ, კოლექტიური განცხადება დავწერეთ. სამინისტროს აჭარისა და სამეგრელოს ზემოსვანეთის ტერიტორიული ორგანოს უფროსი მანუჩარ ჩილაჩავა დევნილების პრობლემების შესახებ ინფორმირებულია. ჩილაჩავა განმარტავს, რომ სასტუმროს შენობა კერძო საკუთრებაშია და მის გამოს ყიდვაზე მეპატრონისთან მოლაპარაკებები ამ დრომდე მიმდინარეობს. ვიცით, რომ აგნიშნული შენობა არის სრულ მდგომარეობაში, სახურავის პრობლემა აქვს აგნიშნულ ობიექტს. ჩვენი სამმართველო, ჩვენი სამინისტრო მუშაობს იმაზე, რომ დროებით მოხდეს ადგილობრივი ხელისუფლებას და ადგილობრივი ხელისუფლების დახმარებით აგნიშნული ობიექტის დროებით გადახურვა. იცხოვრებ 6 დევნილ ოჯახს აქვს სურვილი, რომ მოხდეს აგნიშნული შენობის შეწყვეტა სამინისტროს მხრიდან, მისი გადახურვა და დაკანონება შემდგომში. მიუხედავად სამინისტროს ძალისხმევისა, ფაქტია, რომ ინგლისში მცხოვრებ დევნილებს აწვიმთ. მათი პრობლემების დაუყოვნებლივ მოგვარება კი შეუძლებელია.